საქართველოში საწოზე ფასი გაიზარდა, რაც მოსახლეობაზე განსაკუთრებით კი ფერმერებზე უარყოფითად აისახა. საწოვის გაძვირებასთან ერთად მოიმატა მექანიზაციით მომსახურების ღირებულებამაც. გაძვირებულია შხამქიმიკატებიც. Რა პრობლემებზე საუბრობენ ფერმერები? გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. Ჩუმლაყელი ილია დათუაშვილი ვენახს უკვე მე-13 წამლის. Ფერმერს დაახლოებით 3 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე ვენახთან ერთად ატამი და გარგარი აქვს გაშენებული. Თანხის დაზოგვის მიზნით გადაწყვიტა, რომ ვაზის ნაწილი მექანიზაციის დახმარების გარეშე საკუთარი ხელით შეწამლოს. Მისი თქმით, ხარჯები შარშანდელთან შედარებით 15-20%-ით გაიზარდა. Მთავარი პრობლემა შხამქიმიკატების სიძვირია. Ფერმერის გამოცვლის წესს მხოლოდ პესტიციდების და შესაწამლის საშუალებების შესაძენად დაახლოებით 4000 ლარი დასჭირდება. Gazurda 30%, 15% sunt la gacina, rugul, am lăsat sate glob, dar sate glob. La șase ani, situație, sam hectare, rahat stahep și moi cone, la eti rahat procentit mai ales ca izarda. Ora sama silari mai ales moi mata im mat glibs. Dar na zogeb sim de suvitu eutru, rahat se gau de sana mosavali moa, e cam is. E cu ecu eles iacetips. Iți roai sapera, ahal dargule, cel cu amucares, da, și o soar, hehil, cea care este. Imi dro, ți-ar mă dih, lari, mog, mog, să zic, uite, da, e ghișdeba. Mie la pirata, ahal tu, ahal tu, ce mi-a dat mușar, da, cum oro. Vika sa o dacă, atica sunt sa aiu, între și ormuz, da, tilari. E un gaga pucino, suna, e zile, e un gaga teba, e sunda. Zalian, შხამქიმიკატების სიძვირეზე ჩიბიან ჩუმლახში სხვა მევენახეებიც. Როგორც ამბობენ, შარშანდელთან შედარებით ფასები საგრძნობლად არის მომატებული. ვენახისა და ატმის ბაღის მოვლის ხარჯები ყოველწლიურად იზრდება. ამ სეზონზე მოსავალი რომ არ გაუფუჭდეთ და საჭირო შხამქიმიკატების შეძენა შეძლონ, ბანკიდან სესხის აღებას გეგმავენ, თუმცა შემოდგომაზე დაფარავენ თუ არა, მთელი წლის ხარჯს ჯერ არ იციან. ბანკის ფალი ამ წუთში არ აგვიღია, მაგრამ შესაძლებელია ავიღოთ. Როგორ მე გავიდეთ ბოლოში ამ მოსავლის აღებისთვის? Რა ვიცი, სხვა რაღა არა ჭირს, ყველანაირი საკითხი ჭირს დღევანდელ ცხოვრებაში. ბანკის ვალის აღება რა საჭიროებისთვის გინდათ? Აი, როგორ გავალთ ბოლოში, ჯერჯერობით შევიძინეთ, იმ აგროსფეროს ბარათი ქონდა და იმითი და აი მერე ხო ბოლოს 7 ჯერ მაინც უნდა შეწამლა ამ ვენახს და ჯერ 2 ჯერ გვაქვს შეწამლული. Ძალიან ძვირი ჯდება, თითოეული შეწამლა 300 ლარამდე ჯდება ხოლმე. Რეხების თვალსაზრისით ვიძახი, რომ ესე იგი მიუწვდომელია ადამიანისთვის, რომ შეიძინოს აი უბრალოდ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. Და კარგი იქნება, თუ ამას მთავრობა გაითვალისწინებს და ცოტა შეღავათებს გააკეთებენ ხალხისთვის. Ანუ შხამქიმიკატები წელსაც გაძვირებული? კი, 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 რა თქმა უნდა, შარშანდელთან შედარებით ალბათ გაურმავთ. Საწოვზე გაზრდილმა ფასმა სოფლის მეურნეობის მიმართულებითაც განსაკუთრებული გავლენა იქონია. დღეის მდგომარეობით ზოგიერთ ავტოგასამართ სადგურზე 1 ლიტრი დიზელისა და ბენზინის ღირებულება 3 ლარს აჯარბებს. ფერმერების თქმით კი ამის გამო გაიზარდა მექანიზაციის მომსახურეობის ფასიც. შარშანდელთან შედარებით მძიმე ტექნიკით ვენახის მოწამლა 30 ლარით მეტი ღირს, ნიადაგის დამუშავება კი 50 ლარით გაძვირდა. Საწვავის გაზრდა ისიც, წამლა ეხლა ჰექტარი 100 ლარი გახდა, მოხნა თუ არა უცდები 250 ლარი არის. რა თქმა უნდა, ყველაფერი გაძვირდა, ეს ყველაფერი პრობლემატურია თავისებურად. ყველა ვეღარ აკეთებს ამ საქმეებს. Ნუ მოხნას 50 ლარი მოემატა დღესდღეობით და წამლას 30 ლარი მოემატა მოწამლას, ჰექტრის მოწამლას რა. ჰექტრის მოწამლას მოემატა 70 იყო შაშან, ეხლა არის 100 ლარი, მოხნა იყო ზუსტად არ ვიცი 200-250, ეხლა არის 250-300 ლარი. მექანიზაციას გაძვირდა საწვავი, თითქმის ეგ შაშანდე შედარებით ლარამდე მოემატა. აბრამ დანარჩენა ეხლა ყველას უნდა მოხნა, გადახნა უნდა, შეწამლა უნდა, ატმის მოწამლები, გზა ჩასვლა ზოგ 15 კილომეტრზე აქვს ადგილი. იმას პრობლემას ქმნის საწოლის გაჭირვა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან არის ხოვა. ფერმერები ფიქრობენ, რომ გაზრდილი ხარჯები მოსავლის ფასზეც უნდა აისახოს. ამაში კი ხელისუფლებისაგან ქმედით ინაბიჯების გადადგმას ელიან. 3 ლარი იყო, 4 ლარი იყო დაწყებიდან საფერავი. Маши лоца, равиц, საწვავი რო ლარი იყო და წარმოედინე უბრალოდ რაღაცებს, ელემენტარულ რაღაცებს რო იყიდეთ. Ну ეხლა 3 ლარზე ნაკლები არ უნდა იყოს. Кацтели ლანახევარი სუმცირი მაინც უნდა იყოს, სუმცირი. Кацтели 2 ლარი მაინც უნდა იყოს, სუმცირი. Саფერავი 3 ლარი მაინც უნდა იყოს, სუმცირი.
და 4 ლარიც კი საფერავი, იმიტომ რომ იმდენად შრომატევადია პირადად საფერავი, ორჯერ უნდა მაინც გაფუჩნა, სამჯერ ახვევა ყველაფერი. Ну ყველაფერი სამუშაოსთან მიდის, მუშახელიც გაძვირდა და ყურძენიც რა თქმა უნდა რომ თავისი თავი ამოიღოს. Ყველაფერს უნდა მოემატოს. გასულ წელს რომ 80-ი დააფასეს, უკვე ხალხი შეწუხდა რა თქმა უნდა. Am ხელსამუშაო და აი ჯერ რას ხედავთ რა არის და რამდენჯერ ჩამოდიხარ ამუშავებ როდიდან ამუშავებ და ბოლოში როგორ გადიხარ და ის 80 თეთრი არის ტყემალი ღირს ლარნახევარი და კიდე ძვირი და მიზღეში საკითხი ესეთი პრობლემატურია. Სეზონზე ვენახს სუნცირი 10-11 ჯერ უწევს შხამქიმიკატით შეწამლა. ატმის ბაღსაც დაახლოებით ამდენჯერ. წლიდან წლამდე კი 1 ჰექტარი ვენახისა და ატმის ბაღის დამუშავება 5000 ლარამდე ჯდება.